გაბრიაძე მხატვარი და მინდა გესაუბროთ დიღმის ტყე პარკზე და ზოგადად შევეხო თბილისის ეკოლოგიურ პრობლემების საკითხებს. დავითავე დიღმის ტყე პარკი. იცით 2002-ში იქ შემოიყვანა ფირმა სანიმ ტრაქტორი და მთლიანად უღრანი ტყე აიღეს. Да, мерики მშენებლობა წამოიწეს. Შევძელი სააკაშვილთან დაკავშირება და წელიწადნახევარი ვატყობინებდი და აჩერებდნენ. Მერე კი აღარ გააჩერეს და იქ მშენებლობა წამოიწეს. Და მქონდა 25 ნამუშევარი. Მივედი ბატონ გოგო ხაენდრავასთან, რომელმაც დამითმო დარბაზი და გავაკეთე გამოფენა გალერეა ტემეში. ხეებისა და ბუჩქების ის ხედები, რომელიც ერთდროს დიღმის ტყეს ამშვენებდა, უკვე აღარ არსებობს. აი ის ძვანე კედელი მოჭრეს ჩემ თვალწინ. Მე ვიდე კი ხატავდი, მოიყვანეს ტრაქტორი და 5 წუთში წააქტა. ხატვარ ანა გაბრიაძეს, როდესაც ამტილოებს 3 წლის განმავლობაში დიღმის ტყის პეიზაჟების შთაგონებული ქნიდა, არ უფიქრია, რომ გამოფენას მოაწყობდა და მას საპროტესტო სახეს მისცემდა. Тумца ткис дрэвандэлма мдгомареобам да ам проблемис мимарт тавробис укурадгэбо дамокидэбулебам мас сва гамосавали ар даутова. И ყველას აქ ბრძოლის თავისი გზა და ყველამ უნდა აკეთოს თავისი საქმე. ჩემი საშუალება არის ხატვა, მეტი არაფერი. Арт юристи ара вар, арт საზოგადო მოღვაწე ара вар. Მე შემიძლია გავაკეთო გამოფენა და ვანახო ხალხს. Галерея ТМ-ში ანა გაბრიაძის ნამუშევრების ანახავად მის მეგობრებთან და კოლეგებთან ერთად ის ადამიანებიც მივიდნენ, რომელთათვისაც პროტესტის ასეთი ფორმა მისაღები და საგულისხმო აღმოჩნდა. ესე მოხდა, რომ ამ გამოფენის მერე მოხდა აქცია, რომელიც იყო ძალიან ფართოდ გაშუქებული, იმიტომ რომ ყველა ძალიან ბევრი ადამიანს ეხლაც ახსოვს კადრები, როცა დახტოდნენ მესაკუთრეები მანქანებზე. მოგეთ გაჩერდა მშენებლობა. გაჩერდა მშენებლობა, წავიდნენ პოლიტიკოსები თავის პოლიტიკურ საქმეებზე და მე დავრჩი დარბეულ მიწაზე. და არც არავინ არ მოსულა, რომ მე რა ვქნათ. ხდება არაბუნებრივი პროცესი. ძალიან არ მსიამოვნებს ნონახატების ყურება. Потому что смотреть на обречённое очень больно. დიღმის ტყე პარკის ტერიტორიაზე სამხედრო გზის მხრიდან 90-იან წლებში აშენდა რამდენიმე ობიექტი. ესენი იყო სამრეცხაოები, ბენზინგასამართი სადგურები. Ну, ეს ობიექტები საშინელ ზიანს აყენებს დიღმის ტყე პარკს. დღეისთვის მათ მიერ არის ათვისებული ფაქტიურად გზის პირა ნაწილში ტერიტორიის 1/10, მაგრამ ესენი სულ ცდილობენ გაფართოვდნენ, უტევენ ტყეს მუდმივად. უზარმაზარი ფარა იყო ცხვრის, ორმო იყო ამოთხრილი და შინით ეს ცხვარი ჩაყრილი. საშინელი სუნი იდგა. მოკლედ ნელ-ნელა პოლიციის დახმარებით, ხალხის დახმარებით ეგ ცხვარი ნაწილობრივ გავაძევე, იმიტომ რომ ცხვარი იყო მაშინ ჩვენი მთავარი მთელი შეჭმული ჰქონდა ყველაფერი. ცხვარი რომ გავაძევე, აღმოჩნდა რომ მოსათიბია. ივლისში აღმოჩნდა რომ თუ არ მოვტივე იქნება ხანძარი ამის მერე. ვიშოვე ხალხი, ვიპოვე ბაზრებში და მოთიბეს. ესე გრძელდებოდა სხვათაშორის ეს მოთიბვები. ერთი 4 წელი მაინც. მაშინ თბილისში ეს ეკოლოგიური თემა არც ისეთი მწვავე იყო. Да ситква рекреациоле, ну, ай, ძალიან, პრინციპი ძალიან ცოტა მიცოდა. საკრებულოს მიმართა წერილი, რომ ამ ტერიტორიას რა სტატუსი ქონდა. 2004 წელს თბილისის საკრებულო მე პასუხობს, რომ დიღმის ტყე პარკი არის საინკარნაციო ტერიტორია. მაშინ თბილისის საკრებულოსაც ეშლებოდა ინკარნაცია და რეკრეაცია. ზუსტად ამის შედეგი არის ის, რომ ქალაქი დღეს ვეღარ სუნთქავს. 2005-ში გამგებამ დაარგო ხეები. ჩვენ ხალხმა შევაგროვეთ ფული, გავიყვანეთ იქ შლანგები და 3 წელიწადი ვიდექით და ვწყავდით. იმ ხეებმა გაიხარა. ეხლა იქ არის ტყე. ეს უკვე დამდგარი შედეგია და საერთოდ დიღმის ტყე პარკი არის პოლიტიკურად ძალიან საინტერესო ადგილი. იქ არის თითოეული მერის დარგული, არა მარტო ხალხის საზოგადოებრივ მოღვაწის. Титуэли эпохის თითოეული მერის დატოვებული კვარი. Იქ პირველი ხეები, ფიჭვები არის ჭიაბერაშვილის. Მერე დარგო უგულავა. ძალიან ბევრი დარგო ნარმანია. და იხარა. ჩემი როლი რა შემდგომარეობს ეს
телек периоде. Мы арванне бе администрацию органу став сиканде сана мармурцкас. Арчевани аре исе тиан ме викнеби ძალიან моридебули калбатони дес ყველაფერი кахмеба, ан ме шевацухеб мудмеват. Сана мармурцкава. Ну эс ძალიან мძიმე саке. Сес ყოველთვის эс историулат ари санерге сабазисо иго санерге да гамцванебули зона. Маграм уканунот иго гақидули. Могат 2006 წელს мохта исе ро мовахерхес статусис агдгена. Да специалури гамцванебис зона мянича гадарченил 20 гектарс. Дадгинда сазгуреби. Шесрулда цина сапроекту самушаоби дамкват иго мэриис да архитектурис самсахури. Иго дакватили да шесрулда дигмис сарцавис гегма. Самелиорацио гегма. Икве ари бунебриви цгали. Да шесадзлебели ам цглит моирцгас. Рогурц 20 гектари дигмис цгебарки, асеве текселис хеевани да эг гегма иго шемушавебули. Мере дайцго мшенеблоба сарцгавис да гамочне мицис месакутреби. Сангме имаше ро имис мере рац дигмис цгебарки срулят уканонот гаиқида. Из мравалджер иго дагофили да дгемда 50 мети накватия. Ам წლების განმავლობაში, როგორც ნაციონალური მოძრაობის მმართველობის პერიოდში, ასევე ეხლა ნელ-ნელა სახელმწიფო ამ ტერიტორიებს იბრუნებს. მაგრამ 2009-ში შეუცვალეს ტერიტორიას სტატუსი პლუს გააყალბეს რუკა. Ам ტერიტორიისთვის სტატუსის ცვლილება საზოგადოების მხრიდან მოყვა ძალიან ძლიერი პროტესტი. ეს არის მხოლოდ დასაწყისი ამ ახალი კამპანიისა დიღმის ტყე პარკის გადასარჩენად. Мере студия мониторма გააკეთა ამაზე ფილმი. ფონდი ღია საზოგადოება საქართველოს და სენის მხარდაჭერით დიღმის ტყე პარკში ჩატარდა აქცია, რომელზეც ნაჩვენები იყო სტუდია მონიტორის ფილმი. ამ აქციაში მონაწილეობა მიიღო 5 არასამთავრობო ორგანიზაციამ: კავკასიურმა სახმა, ახალგაზრდა იურისტების ასოციაციამ, ადამიანთა უფლებათა ცენტრმა, სენმა და სტუდია მონიტორმა. 2006-ში ხო იყო პასპორტიზაცია ჩატარებული და მაშინ 7000 მცენარეზე გაიხსნა პასპორტი. აი ამ 10 წლეულში რაც დაფიქსირებულია და რაც მოტანილია და დარგულია და პრინციპში გახარებული არის 3000-მდე და უამრავი არის თვითნათესი. მთავარი ამოცანა არის დიღმის ტყე პარკის შენარჩუნდეს როგორც ბუნების კერა. ანუ იყოს აი ამ ჯოჯოხეთურ ქალაქის შუაში უკვე ნამდვილი ტყე. მოვიდა საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი. დიღმის ტყე პარკის ტერიტორიაზე და მან დარგო და მის მანათლულებმა დარგეს 600 ძირი. მე ვფიქრობ, რომ ზოგადად ესეც იყო გადამწყვეტი დიღმის ტყე პარკისთვის ბრძოლაში, იმიტომ რომ ნუ გამოხატა ამ კაცმა თავისი დამოკიდებულება. 2006 წლიდან ჩემს გვერდზე მუდმივად იყვნენ ძალიან კაი ხალხი მეცნიერები 2005-დან და მცენარეთა დაცვის საწარმო ეგეთი ორგანიზაცია იყო, რომელიც ფიზიკურად უვლიდა, ანუ ეს ჩემი საშინელი თიბვა მორჩა და შემოვიდნენ სპეციალისტები, არის ესეთი ბატონი ჯემალ პირველი, ყანჩაველი შაქრო და ბატონი კარლო კიკორია, ეს მცენარეთა დამცველები. იყო ყველაფერი იყო შეწამლული, აი გაწკრიალებული იყო ყველაფერი. ყველაზე მძიმე და საშინელება, რაც მე მაგ გადატანილი ამ კუთხით, ეს არის ბოლო წლები, როცა შეპეს თბილისის გადაეცა მოსავლელად თბილისის 10 პარკი. იქ შეიქმნა გამწვანების განყოფილება, რომელიც ვერ უძლებს საერთოდ ვერანაირ კრიტიკას. ნარმანიას ესეთი ბარაკიანი ფიჭვი არსად არ დაურკავს ჩვენთან რო დარგო. ყველამ გაიხარა. მერე მოვიდნენ აი სათიბელები რო არის ბენზინის და აი ეს ნარმანიას ბარაკიანი ფიჭვები 100 ძირი მოთიბეს. ისეთ რა საშინელება, აი ესე მოთიბეს კანი. და იქ ზედ მიწებებული ჭიანჭველები და ეს ხე თანდათან კვდება. თვითნათეს ხო საერთოდ ვერ არჩევენ ხეს და ბალახს. ეგეთი უცოდინარი ხალხი ჩემს ცხოვრებაში ამინა. არ მოგochondat საკმარისი რაოდენობის წყალი. 2016-ში არ შეწამლულა არაფერი. ა კირი არავის არაფერს არ წაუსვია. სასუქზე ზედმეტია ლაპარაკი. 2017-ში
მორწყვასთან დაკავშირებით იყო საშინელი პრობლემები. დიღმის ტყე პარკის დაცვაში მონაწილეობა მიიღო ფაქტიურად მთელმა არასამთავრობო სექტორმა თბილისში, ანუ ახალგაზრდა იურისტებმა, სტუდია მონიტორმა, მწვანე ალტერნატივამ, სენმა, ადამიანთა უფლებათა ცენტრმა. Ну, ай ყველამ ყველაფერი მაქსიმალურად გააკეთა ეს ტყე პარკი რო გადარჩენილიყო. კავკასიურმა სახლმა, გალბატონმა ნაირამ გამოსცა ბროშურა. ისეთი საჩუქარი იყო დიღმის ტყე პარკისთვის და ჩემთვის ეს. 2011 წელს დაფუძნდა ორგანიზაცია უსაფრთხო სივრცე. Да, фонд ღია საზოგადოება საქართველოს და აღმოსავლეთ დასავლეთის მართვის ინსტიტუტის მხარდაჭერით ჩვენ ვასრულებდით პროექტს თბილისის ეკოლოგია. Ამ პროექტის ფარგლებში ჩვენ ვსწავლობდით სარეკრეაციო ზონების ურბანულ და სამართლებრივ მდგომარეობას, თვალსვადევნებდით თვითმართველი ერთეულის საქმიანობას, სამეურნეო საქმიანობას გამწვანების სფეროში. ასევე ჩვენ ჰქონდა დავები სახელმწიფოსთან, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი იყო ამ პროექტის, ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი, იმიტომ რომ ჩვენ ვასაჩივრებდით იმ ადმინისტრაციულ აქტებს, რომელიც ჩვენი აზრით მოქონდა ზიანი თბილისის ეკოლოგიისთვის. ეს ჩვენი პროექტის ეს ნაწილი მიმეჩნია ძალიან მნიშვნელოვნად, იმიტომ რომ არ არის ფაქტიურად, არ არსებობს პრაქტიკა, როცა მოსახლეობა სამართლებრივი გზით იბრძვის თავისი უფლებებისთვის ეკოლოგიურ სფეროში. სამწუხაროდ ამ პრაქტიკის დამკვიდრება ხდება ძალიან რთულად. ყველაფერი გადადის ემოციებში, საპროტესტო აქციებში და პრინციპში ეს არ არის იმ სიძლიერის წინააღმდეგობა, რომელიც უნდა იყოს. ძალიან დიდ პრობლემას წარმოადგენს კერძო საკუთრება, ანუ უზარმაზარი მიწები იყო გასხვისებული. Да, ეს საკითხი შესწავლას ნამდვილად მოითხოვს. Ჩვენ ვსწავლობთ მიწის გასხვისების საკითხს და ამ სფეროში იმდენი უკანონობაა დაშვებული, რომ არ შეიძლება უპირობოდ თქმა, რომ ადგილმონაცვლეობა არის ერთადერთი გამოსავალი. Ანუ რეალურად ყველა ეკოლოგიურად მნიშვნელოვანი ნაკვეთის შეძენის კანონიერება უნდა იყოს გარკვეული. Да, რა თქმა უნდა, ყველა ფერი უნდა იყოს გაკეთებული ცალსახად მიწის სახელმწიფო საკუთრებაში დაბრუნებისთვის. თუ 90-იან წლებში არ ღვევენ კანონს, შემდგომ ხდება ეგეთი რაღაცა, რომ კანონს ირგებენ საკუთარ ინტერესებს. ჩვენი ორგანიზაციის ამოცანა არის სამართლებრივად დავიცვათ ეს ტერიტორიები. პარალელურად ჩვენ ვატარებდით მერიის ტენდერების მონიტორინგს გამწვანების დარგში. Ну, ძალიან ძიმე სურათი იყო, ძალიან ბევრი სახელმწიფო შეწყვეტა გვაქვს გაჭერებული დავების საბჭოთი. ეხლა კი ძალიან მასშტაბური რეფორმა ტარდება გამწვანების სფეროში თბილისის მერიაში. Ანუ ფაქტიურად პარკების მოვლა გადაეცა ახალ შექმნილ ორგანიზაციას ეკოსერვის. დღევანდელ მიმდინარე რეფორმისთვის რა არის ყველაზე მთავარი? Унда იყოს სრულიად გამჭვირვალე სისტემა. Унда იყოს ძალიან კარგი კონტროლი სახელმწიფოს მხრიდან და საზოგადოების მხრიდან ამ დანხების ხარჯვაზე. ძალიან კარგად შემუშავებული პროგრამები და რაც მთავარია პირველ ეტაპზე, საქმეს უნდა აკეთებდნენ პროფესიონალები. იმიტომ რომ შეიძლება არ იყოს დახვეწილი პროგრამა, შეიძლება აი ეს მთელი სისტემები შემდგომში დაიხვეწება, მაგრამ თავიდანვე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მოიძებნონ პროფესიონალები და საქმისადმი არაგულგრილი ხალხი. იმიტომ რომ ეს ტერიტორიები უკვე დღეს არის ამ ადამიანების ხელში. 2006 წელს 2000 მაკაცმა მოაწერა ხელი მოთხოვნას, რომ დიღმის ტყე პარკს მიენიჭოს ლანდშაფტურ-სარეკრეაციო ზონის სტატუსი.
ძველი გენერალური გეგმით დიღმის ტყე პარკის ფართობი განისაზღვრებოდა 75 გექტრად. დღეისთვის გადარჩენილია 20 გექტარი. ახლა მიმდინარეობს თბილისის გენერალური გეგმის შემუშავება. 2006 წელს ხალხის მოთხოვნა იყო ამ ტერიტორიისთვის ლანდშაფტურ სარეკრეაციო ზონის სტატუსის მინიჭება. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ ტერიტორიას სრულად მიენიჭოს ლანდშაფტურ სარეკრეაციო ზონის სტატუსი. მხოლოდ ეს მოგვცემს გარანტიას ამისი სწორედ განვითარების მომავალში. მთელი ჩემი საქმიანობა ბოლო 15 წლის განმავლობაში იმაზე იყო მიმართული, რომ ქალაქს შეუნარჩუნდეს დიღმის ტყე პარკი, როგორც ბუნების კერა. ანუ ჩვენთან უამრავი ხე ახალი დაირგო, ჩვენთან დაირგო ბიროზების როშა, ჩვენთან აიგო ტუები, ჩვენთან არის უზომოდ ბევრი ახალი მცენარე და დღეს დიღმის ტყე გავს 60. იქ არაფერი არ არის ხელოვნური, არც ბილიკები, არც ატრაქციონები, არც არ არის უხეში ჩარევა ბუნებისთვის. მთელი ჩვენი ამოცანაა ამ დანგრეულ ქალაქს შემონარჩუნოთ 60.